გამარჯობა, დღეს 5 მაისია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1988 წლის 5 მაისს დაიბადა ინგლისელი მომღერალი, სიმღერების ავტორი და ბრიტანეთის იმპერიის ორდენის მფლობელი ადელი. მან 2009 წელს მიიღო ორი გრემი, საუკეთესო ახალი შემსრულებლისა და საუკეთესო ვოკალისტი ქალის კატეგორიაში. მას ჯამში აქვს 16 გრემის ჯილდო. 2013 წელს მან მოიგო ოსკარი საუკეთესო ორიგინალური სიმღერის კატეგორიაში ჯეიმს ბონდის ფილმისთვის. 1999 წლის 5 მაისს დაიბადა ნიდერლანდელი ფეხბურთელი ჯასტინ კლიუვერტი. ის არის ლეგენდარული ნიდერლანდელი თავდასხმელის პატრიკ კლიუვერტის ვაჟი და ყოფილი სურინამელი ფეხბურთელის კენეტ კლიუვერტის შვილიშვილი. 1818 წლის 5 მაისს დაიბადა გერმანელი ფილოსოფოსი, ეკონომისტი, ისტორიკოსი, პოლიტიკური თეორეტიკოსი, სოციოლოგი, კომუნისტი და რევოლუციონერი კარლ მარქსი. კაცობრიობის ისტორიაში ის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მოაზროვნეა. მისმა იდეებმა დიდი გავლენა მოახდინეს თანამედროვე ეკონომიკური და პოლიტიკური აზროვნების განვითარებაზე. 2003 წლის 5 მაისს დაიბადა ესპანელი ჩოგბურთელი კარლოს ალკარასი. 2022 წლის სექტემბერში 19 წლის ასაკში ის გახდა ATP-ის რეიტინგის ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა ნომერ პირველი მოთამაშე. ის არის ერთადერთი მოთამაშე, რომელმაც თავისი პირველი სამი დიდი სლემის ფინალი მოიგო სამ განსხვავებულ საფარზე: მყარზე, ბალახზე და ნიადაგზე. 1980 წლის 5 მაისს დაიბადა ებრაელი ყოფილი ფეხბურთელი იოსი ბენაიონი. მან ითამაშა ისეთ ცნობილ გუნდებში, როგორებიც არის ლივერპული, ჩელსი და არსენალი. 1998 წლის 5 მაისს დაიბადა ბელარუსი ჩოგბურთელი არინა საბალენკა. 2025 წლის მაისის მდგომარეობით ის არის მსოფლიოს ნომერ პირველი ჩოგანი ქალთა შორის. 1989 წლის 5 მაისს დაიბადა ამერიკელი მომღერალი, სიმღერების ავტორი, მოცეკვავე და მსახიობი კრის ბრაუნი. კარიერის განმავლობაში მან მოიპოვა 209 ჯილდო 534 ნომინაციიდან, მათ შორის ორი გრემი. 1985 წლის 5 მაისს დაიბადა ამერიკელი კალათბურთელი პი-ჯეი ტაკერი. 1981 წლის 5 მაისს დაიბადა ინგლისელი მომღერალი, სიმღერების ავტორი, რეპერი, დიჯეი და პროდიუსერი კრეიგ დევიდი. 2020 წელს მას მიენიჭა ბრიტანეთის იმპერიის ორდენის წევრის წოდება მუსიკაში შეტანილი წვლილისთვის. 1991 წლის 5 მაისს დაიბადა მექსიკელი ფეხბურთელი რაულ ხიმენესი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.